Minda mimarta qala emigrantis gulchematrios. Dagobrunet da davrundet. Chven chveninebit ar tsamosuart. Gamogvazeos. Samshoblos kari ise mogijakhunes zurgs ukan rom tkinilisgan khetkhemali gabumrubda. Chven dakhuchuli tualebit gamovodit saklebidan. Daqlebis mere zgveshenia gakhelis. Gveshenia im signalis danakhus, romelsits gadmovsaftit. Da gveshenia im manzilis danakhus, romelits samshoblostan gvashobs. ჩვენ ვართ უადო პატიმრები, რომლებიც სასჯელს არ ჩადენილი დანაშაულისთვის ვიყოთ. ჩვენ ცხოვრობთ საკანში, რომელსაც ფანჯარა არ აქვს და ისიც არ ვიცით მზე რომელი მხრიდან ამოდის. ჩვენ ცხოვრობთ ჭაობისგან, აგებულ ოთხ კედელში და სუნთქვა გვიჭირს ისეთი ნესტია ცრემლების აქ დროც გაჩერებული. თქვენ, რომლებიც უკვე გასამართლებულებს სასამართლოს გვიწყობთ, იცით რას ნიშნავს, როცა სამშობლოსკენ ზურგშეთ შეწევით მდგარს, უკან მიხედვით ზალა არ გაქვს. გული ხელში გებძინება და ისე წვავს, რომ სულიც კი გეცლება და ცარიელ სხეულში გაფუტკებს. როცა თუ თქვინავში ჩაჯდომამდე, ჰაერს ღრმად ისუნთქავ და ამოსუნთქვის გეშინი, გინდა რომ სამშობლოს უკანასკნელი ჰაერი ფილტვებში ჩარჩეს. იცით რას ნიშნავს, როცა ყველა წერტილში შენი წასვლით აცრემლებული თვალები გებლანდება და სიარულს გირებს. იქცევი იმის იმედით, რომ ჩამორჩები, მაგრამ უკან დასაბრუნებელი გზა ჩამტრეულია. უნდა ადგე, ადგე და არ ჩამორჩე. წასვლა არ გინდა, მაგრამ უნდა წახვიდე. იცით რას ნიშნავს, როცა ხუთი წლის შვილს ძინარეს ემშვიდობები, აკანკალებული ტუჩებით კოცნის შუბზე და გინდა ეწამი დიდხანს, ძალიან დიდხანს გაგძევდეს, რადგან იცი, რომ როცა დაბრუნდები, ის უკვე დაბოხებული ხმით დაგხვდება. თითქმის უკვე შენ სიმაღლე და დედის კალთაში ჩაძდომა მოერიდება. ჩვენ ვართ ისინი, რომლებიც სიცოცხლეშივე დავიხოცეთ. სუნთქავთ, მაგრამ არ ვარსებობთ. ჩვენ ვართ ისინი, ვინც სიცოცხლეშივე ვნახე ჯოჯოხეთი და მაინც ჯიუტად რწმენით ველოდებით, როდის დადგება ჩვენი აღდგომა. ჩვენი ღიმილის დანახვისას გამოტანილი თქვენი დასკვნები ისეთივე მარაზმია, როგორც თქვენი შეხედულებები ჩვენზე. თვალებში ჩავხედეთ და მთელ ტრაგედიას დაინახავთ ჩვენი ღიმილის უკან. ჩვენ ვართ ის ემიგრანტები, რომლის მხრებზეც დგას დღეს მთელი საქართველო. ჩვენ ვართ ის უსახელო გმირები, რომლებიც ორდენებს არ ვითხოვთ. ჩვენ ვართ ის ჯარისკაცები, რომლებიც უიარაღოდ ვიბრძვით და მაინც ზურგში გვერცვლიან. და სანამ ქვაც გვერცოდეთ, ჯერ ჩვენი ეკლიანი აღმართები არიან.